ქალაქ ფოთის ახლადარჩეული მერი ბექა ვაჭარაძე უფლებამოსილებას უკვე შეუდგა. ბექა ვაჭარაძე თანამშრომლებს სამეგრელო ზემოსვანეთის სახელმწიფოს მუნებულმა გიორგი გუგუჩიამ მოადგილეებთან ერთად წარუდგინა და ახალ მერს წარმატებები უსურვა. ბექა ვაჭარაძემ ფოთელებს ნდობისთვის მადლობა გადაუხადა და აღნიშნა, რომ მზად არის თითეული ადამიანის ენთუზიაზმი, ენერგია, ცოდნა და გამოცდილება ქალაქის განვითარებისთვის გამოიყენოს. ზუგდიდის შემდგომ უკვე ხობსა და ფოთში წარუდგინენ ახლადარჩეული მერები. Мати პირველი სამუშაო დღეა და მე მინდა მათ წარმატებები უსურვო, რომელსაც დარწმუნებული ვარ, ისინი მიაღწევენ თავიანთ თანამშრომლებთან ერთად. Დღეს ჩემთვის ძალიან საპასუხისმგებლო დღე არის, იქიდან გამომდინარე, რომ პირველი სამუშაო დღე არის მერის სახლში. დღეიდან უნდა დავიწყოთ იმ გამოწვევებზე, პრობლემებზე მუშაობა, რომელიც ჩვენი ქალაქის წინაშე არსებობს. შესაბამისად, დღეიდან ყოველი დღე პასუხისმგებლობით ახსავს ეს დღე იქნება ჩემთვის და ჩემი გუნდისთვის. მე დღეს შევხვდი ჩემ მერის თანამშრომლებს, სამსახურის უფროსებს. შესაბამისად, მათზე ძალიან ბევრი იქნება დამოკიდებული და ერთადერთი რამ, რასაც მათგან ველი, არის რომ კეთილსინისირად, პროფესიონალიზმით უნდა იმუშაონ ამ ქალაქის განვითარებაზე და ეს იქნება ერთადერთი კრიტერიუმი, რითაც მათ ისინი შეფასდებიან და დაფასდებიან ჩვენთან და ქალაქთან მიმართებაში არსებულ პასუხისმგებლობაში. შეგახსენებთ, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს კანდიდატმა ბექა ვაჭარაძემ გაიმარჯვა და ის ფოთის ახალი მერია.